Radio Utsnobi damogidinat. Gadasemas tavisupali sitqva. Zviar korizistan. Tu khart Facebook-is momkhmarebeli, shegizviat monazireoba miigot gadasemashi. Tebni sistemashi akripet Radio Utsnobi FM 98 da daajiret relax like. მოგესალმებით ეთერშია თავისუფალი სიტყვა, რომელსაც დღეს მე ჟურნალისტი ზვიას ქორიძე დავუწყობი და ვისაუბრებთ საქართველოს რეგიონულ განვითარებაზე, თვითმმართველობაზე. ასე დავარქვით პირობითად ჩვენს გადაცემას, იმიტომ რომ სტუმრად ყავს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით. ჩვენი სტუდია ნომერი 2380 და ჩვენ ვისაუბრებთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება საქართველოს რეგიონებში, რა ხდება ადგილობრივ თვითმმართველობებში და რა ბედი ელით იმ პროექტებს, რომლებიც არის დაწყებული აქამდე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და რა ახალი ტიპის პროექტები იწყება. მოდით დავარქვათ პირობითად ბატონ დავით, რომ ედგვარი ანგარიში საზოგადოების წინაშე ყველაზე ძვავე თემა, რომელიც აი ამ თვეების განმავლობაში სამოუჭრია დღეს უკვე ოპოზიციაში გადასულ ნაციონალურ მოძრაობას, არის ის, რომ თითქმის ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი საქართველოში შეჭერდა. მოკლე პასუხი გაქვთ? მოკლე პასუხი არის არა, ანუ არ შეჭერებულა. არც ერთი? არც ერთი არ შეჭერებულა, გარდა 2-3 გამონაკლისისა და ვისაუბრებ ამ მასალაზე. მოდით მაშინ ამ 2-3-დან დავიწყოთ და მე დავინახოთ უკვე საერთო სურათის როგორია. პირველი ეს არის ლაზიკასთან დაკავშირებული საკითხი, როდესაც წინა ხელისუფლების პირობებში დაიწყო აქტიური PR კამპანია იმასთან დაკავშირებით, რომ ლაზიკა როგორც ქალაქი უნდა გაშენებულიყო და იქ დიდი ინფრასტრუქტურა უნდა განვითარებულიყო, როგორც კი ჩვენ სამინისტროს გადმობარება დაიწყეთ ოქტომბრის ბოლოს, მაშინვე ვიკითხე მე, რომ წარმოედგინათ ჩემთვის პროექტი, ბიუჯეტი, ხარჯთა აღრიცხვა ამ პროექტთან დაკავშირებით. რაზეც პასუხი იყო ის, რომ მსგავსი დოკუმენტი ჩვენთან არ ინახებოდა. შესაბამისად, უნებრივია მივედით იმ დასკვნამდე, რომ ესეთი ერთიანი განვითარების გეგმა პლაზიკის არ არსებობდა, ისევე როგორც არ არსებობდა ამ ქალაქის განვითარების. ჩვენთან ყოველ შემთხვევაში არასდროს არ ვიცი ახლა სხვაგან თუ სადმე რამე ინახებოდა, მაგრამ ამაში თეჭვიმეპარ, მე მეტყვი, რომ წინა ხელისუფლების წრებებში საკმაოდ მსხვილი მშენებლობებით იყო დაკავებული ფული 13.3 მილიონი ლარი იყო დახარჯული ჩვენი სამინისტროს სახელმწიფო სამშენებლო კომპანიის მხრიდან, რომელმაც იქ გარკვეული სამუშაოები განახორციელა. ეს იყო ნაპირზე ბულვარის მოწყობასთან დაკავშირებული სამუშაოები, ეს იყო ზღვაში მონუმენტის აღმასთან დაკავშირებული სამუშაოები. ამაზე ხარჯთა აღრიცხვა არსებობს და ეს საკითხი ასევე არ იყო ბოლომდე დარეგულირებული საკითხი, იმიტომ რომ სახელმწიფო სამშენებლო კომპანია ზავალებდნენ და აკეთებინებდნენ სამუშაოებს და მათ შორის ამ კომპანიას თავისი ფული რო ქონდა მოგებიდან მიღებული, ისიც კი დამატებით დაახარჯინეს იქ. ესეთ პირობებში, როდესაც არ არსებობს განვითარების გეგმა, ესეთ პირობებში, როცა არ არსებობს ბიუჯეტი, არ ჩანს რესურსები, საიდან შეიძლება მოვიზიდოთ და ასე შემდეგ, ბუნებრივია ამ პროექტის გაგრძელებაზე საუბარი არის ნაადრევი და ზედმეტი, თუმცა ეს ტერიტორია, როგორც საპორტო ტერიტორია, არის საინტერესო და ეკონომიკის სამინისტრო და საპარტნიორო ფონდი ინვესტორებთან საუბრობენ იმაზე, თუ როგორ შეიძლება იგი განვითარდეს პორტი და შესაბამისად თუ იქნება ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული, ესეთ შემთხვევაში მე უკვე ჩვენ ალბათ დამატებით დაგვევალება იქ ინფრასტრუქტურული სამუშაოები. მაგრამ ამას უკვე ჯერ პორტზე ვისაუბრობ და თუ პორტის პროექტი იქნება მიმზიდველი ინვესტორებისთვის, მე უკვე ავტომატურად დაგვევა ქალაქის საკითხი. რა თქმა უნდა, ის რომ ასევე იქ ლაზიკაში სახელმწიფო სამშენებლო კომპანია აშენებდა სასტუმროს, ესეც რა თქმა უნდა მიუღებელია საბაზრო ეკონომიკის პირობებს. სახელმწიფო კომპანია კერძო ობიექტს არ უნდა აშენებდეს სახელმწიფო სახსრებით. თუ ის ეს ტერიტორია საინტერესო იქნება კერძო ინვესტორებისთვის, სასტუმრო უნდა აშენოს მან. აი ესეთი 2-3 შემთხვევა ქონდა. მაგალითად, ცხეთაში უნდა გაკეთებულიყო ხიდი, თუმცა ნახეთ ჩვენ და გავაანალიზეთ, რომ
ის კულტურულ მემკვიდრეობაში არჩდება და თუ ჩვენი ხით თავაშენებს ხათამ შეიძლება დაკარგოს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. ეს ქალაქში? ქალაქში არაგარეუბანში, არამედ ქალაქში მდინარე არაგვზე გადასასვლელი ხიდი, ანუ ავტობანიდან სვეტიცხოვლის ეკლესიამდე მისასვლელი მარტივი, უბრალოდ უმოკლესი გზა უნდა გაკეთებულიყო და ხიდი უნდა გადებულიყო მდინარე არაგვზე. მაგრამ როცა კულტურის სპეციალისტებთან გავიარეთ ეს საკითხი, მათი დასკვნა გვაქვს ჩვენ ძალიან საძალე მარტივად ვიკითხება ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ თუ ესეთი ხიდი გაკეთდება, ესეთ შემთხვევაში ტერიტორია დაკარგავს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსს. ლაზიკის სხვა დანარჩენი ყველა, მე მილია სული პასუხისმგებლობით თქვა, რომ ყველა პროექტი გარდამავალი 2012-დან 2013-ს გრძელდება, ისევე როგორც ბევრი ახალი პროექტი გვაქვს ინიცირებული და ჩვენი სამინისტროს ვებგვერდზე დევს ეს ინფორმაცია. რეგიონების და რეგიონებში შემავალი მუნიციპალიტეტების მიხედვით დაყოფილი ინფორმაცია თუ სად რა კეთდება. ის პროექტები, რომელსაც ცენტრალური ხელისუფლება დააფინანსებს თქვენი სამინისტროს მეშვეობით. რასაკვირველია, აქ არის 900 მილიონ ლარიანი ბიუჯეტი, რაც ჩვენ გაგვაჩნია 2013 წელს და 901 მილიონი ლარი დაყოფილია პროექტების მიხედვით. აქედან ძალიან მცირე არის ადმინისტრაციული ხარჯები, სამინისტროსი და დაქვემდებარებული უწყების და ყველა ძირითადი ნაწილი ხარჯება ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე და 4 ძირითადი მიმართულებით არის დაყოფილი ბიუჯეტი. ეს არის გზებთან დაკავშირებული სამუშაოები, წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგების სამუშაოები, ცალკეულ ტერიტორიულ ერთეულებში მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ განსახორციელებელი პროგრამები და დემონთა სახლების მშენებლობა და უკვე არსებულ სახლებში ყოფითი ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება. და ეს თქვენი სამინისტროს პრეროგატივა ხდება და არა დემონთა განსახლებები. მშენებლობასთან დაკავშირებული საკითხები არის ჩვენი, რომლის მიერაც გადაეცემა ეს დემონთა სამინისტროს. თუმცა კოორდინაცია მანამდეც არსებობს, ანუ დაკვეთა არის მაგათი USAID-ის გრანტია და ჩვენ მშენებლობასთან დაკავშირებული სამშენებლო უნდა განახორციელოთ. თქვენ ახსენეთ ლაზი გადაგუნებული ეს ყველაზე ხმაურიანი პროექტი იყო წინახერის სოფლების, რომელიც ამწუთა შეჩერებულია. თუმცა სოციალურ ქსელებში და საჯარო სივრცეში ძალიან ბევრგან უკვე მიდის საუბარი იმაზე, რომ თითქოს თბილისში, თბილისის ზღვის მიდამოებში შენდებოდა ასევე ქალაქის ტიპის დასახლება, ან თვითონ თბილისის დასახლება, რომელიც მოხსენებულია როგორც ჩინური დასახლება და ამ მოსაზრებამ საკმაოდ ბევრი სახელმწიფო ჯემიაზე ჩინოფობიური განცხადებები გააჩინა საზოგადოებაში. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია რა ტიპის დასახლება კეთდებოდა და დაუშვათ თქვენ სამინისტროს რა უფლებები ჰქონდა ამ დროს? ჩვენ იქ არანაირი უფლებები არ ვქონია, მე მაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. ეს არის თბილისის მერიის კუთვნილი ტერიტორია და შესაბამისად იქ მშენებლობასთან და ქალაქგანვითარებასთან დაკავშირებულ საკითხებზე მერია პასუხისმგებელი უწყება, თუმცა ეკონომიკის სამინისტრომდე მივიდა ეს ინფორმაცია და ეკონომიკის სამინისტრომ დასვა ეს საკითხი, რომ მომხდარიყო ამის შესწავლა, რასთან ქონდა საქმე. ჩვენი თემა ეს არ ყოფილა და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ამ პროცესებში და საკითხებში აქტიურად ჩართული არ ვართ. მაგრამ ანალოგიური იყო, მაგალითად, ვთქვათ, კახეთში, როცა ჩვენთან შემოვიდა განცხადება საჩივარი, თითქოს კუვეითელი ინვესტორები 17 მილიონი უნდა ჩაედო, რისთვისაც დანაშაულებრივი გზით მან ცადა მიწის მოპოვება და ასე შემდეგ. ჩვენ ხარ ფართო დანაშაულებრივი რაფორმით გარიგებასთან ჰქონდა საქმე, როგორც ჩანს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოსთან, თუმცა ჩვენთან ამასთან დაკავშირებით დოკუმენტაცია არ ინახებოდა. რაც ჩვენთან იყო ეს წერილები, მიწერმოწერები, ეს დოკუმენტაცია შეგროვდა და გადაეგზავნა სამართლებრივ საორგანოებს, რომ მათ მოიკვლიონ, რასთან ჰქონდა საქმე. არის ესეთი ფალკეული შემთხვევები, განცხადებები, ის რაც ჩვენს კომპეტენციას სცილდება, იგზავნება საგამოძიებო ორგანოებში. დღემდე ჩვენ 30-მდე სხვადასხვა მასალა გვაქვს გადაგზავნილი. მოკლედ პროექტი ეხება აი ეს სამართლებრივი. არის რა თქმა უნდა მოხვედ პროექტებს ამ მიმართებაში, სადაც ზოგან ხარშთა აღრიცხვა არის ძალიან მაღალი, ანუ
სამშენე ბლო მასალებზე ფასების საბაზრობასაცან შედარებით არის რამდენ ჯერმე მეტი მაგალითად თქვათ გარეგანათების მოწყობილობებზე არმატურაზე და ასე შემდეგ რაც ეჭვის საფუძველს აჩენდა არის ასევე ვადაგადაცილება ზოგიერთი კომპანიის მხრიდან პროექტებისა ამიტომ ესეთი საქმეები რომელსაც ჩვენ შედაუდიდეს სამსახურის სტაბლოს მერე რეაგირებისთვის ეგზავნება საგამოძიებოდ არის როგორ მიმდინარეობს რაკი საუბრობთ ჯერ გადავალთ ადგილობრივ თვითმმართველობებთან დაკავშირებულ თემატიკაზე როგორ მიმდინარეობს ცენტრალური მაგისტრალის განჯოლი მაგისტრალის მშენებლობის პროექტი გარკვეულწილად არის მოსაზრებები რომ შენელდა ტემპი მუშაობის შენელდა ამიტომ რომ არის ზამთარი იმაზე მეტი მონაკვეთები გაკეთდება წელს ვიდრე თქვა საშუალო წინაზრებში კეთდებოდა იმიტომ რომ პარალელურად სამუშაოები იქნება 4 მონაკვეთზე ეს იქნება აღმოსავლეთ საქართველოში რუისი აგარის მონაკვეთი და დამატებით პროექტირება კეთდება სურამამდე დასავლეთ საქართველოში ეს არის ზესტაფონი ქუთაისის მონაკვეთი აგარამდე აგარა რუისის მონაკვეთი ჩაბარდება 2014-ში. კი და პარალელურად დაიწყება შემდეგ მონაკვეთზე სამუშაოები. დასავლეთ საქართველოში ზესტაფონი ქუთაისის გზის მონაკვეთი დაპროექტებულია მთლიანად სამტრედიამდე. მიმდინარეობს ახლა პროექტირება სამტრედია გრიგოლეთის გზის მონაკვეთზე და წელს დავიწყებთ ასევე იქ სამუშაოებს ამდესაც მოასწრებთ დაახლოებით ალბათ 15 კილომეტრამდე გზას. მოვასწრებთ წელსაც რომ დავიწყოთ პარალელურად მიმდინარეობს ქობულეთის შემოვლითი გზა რომელიც 2013 წლის ბოლოს უნდა დასრულდეს ანუ აქტიური სამშენებლო სამუშაოები 4 მონაკვეთზე იქნება წელს ავტომაგისტრალზე ერთადერთი დაუპროექტებელი მონაკვეთი რომელიც ჩვენ ჯერჯერობით გვრჩება ეს არის ურეკი ანუ ქობულეთის შემოვლითი გზა სადაც იწყება იქიდან ფოთის გადასახვევამდე. რამდენიმე კილომეტრიანი მონაკვეთი, რომლის პროექტირებაც ასევე წელს დასრულდება და ჩვენ გვეცოდინება სრული სურათი. ასევე წელს გავაკეთებთ ჩვენ რიკოთის მონაკვეთის პროექტირებას, ეს მართალია სამშენებლო ძალიან რთული უბანია და ძალიან დიდ რესურსებს საჭიროებს ეს 60 კილომეტრიანი მონაკვეთი, მაგრამ პირველ რიგში ზუსტი ინფორმაცია გვჭირდება იმაზე თუ რა დაჯდება. ეს პროექტი რის საშუალებას მოგცემს იქ არსებული გარემო პირობები და ასე შემდეგ რომ სრული სურათი იქონდეს მაგრამ რიკოთის 60 კილომეტრიანი მონაკვეთი რომ ამოვიღოთ ანუ მას რომ გავანებოთ თავი ამის გარდა წელს ჩვენ ანუ 2013-ში სრულად გვეცოდინება სად რამდენი რესურსები დაგჭირდება დამატებით ანუ იქ სადაც პროექტირებები არის დასამთავრებელი აქტიურად წავა 13-ში და 14-ში სამუშაოები იმიტომ რომ ზოგიერთი შეთანხმება რაც ჩვენ ხელმოწერილი გვაქვს დონორებთან არ ამხოლოდ 2013-ს მოიცავს არამედ გარდამავალი არის 2014-ში სადაც 14-ის ბოლომდე გაწერილია რესურსები მაგალითად სხვათ აზიის განვითარების ბანკთან ევროპის საინვესტიციო ბანკთან მსოფლიო ბანკთან და პლუს დამატებითი მოლაპარაკებები მიმდინარეობს ამეთ ეს საფინანსო ორგანიზაციები არიან დონორები უკრეტები აი ამ მაგისტრალის კი სამი ძირითადი დონორი ეს არის მსოფლიო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი და ევროპის საინვესტიციო ბანკი. ესე ინფრასტრუქტურული სამუშაოების თითქმის 2/3 აკრედიტებით ხორციელდება და დანარჩენი არის საბიუჯეტო რესურსი, შედარებით უფრო მცირე არის გრანტის კომპონენტი და რამდენიმე მსხვილი დონორი ორგანიზაცია, რომელთან ერთადაც ჩვენ ახორციელებს ამ სამუშაოებს. და რამდენად შეიძლება რომ ამ საფრთხების მობილიზება სწორედ ასეთი დიდი მაგისტრალის მშენებლობაზე გარკვეულწილად დააზარალოს, მოდი ჭვალებში ვიხმარ ამ სიტყვას და მეორე პლანზე გადაწიოს და უშოთ სხვა გზების შენებლობა ან რო გავყოთ ჩვენ საერთაშორისო გზადაში და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზები ორივე მიმართულებით გვაგზრდა ანუ როგორც საერთაშორისო მნიშვნელობის გზაზე რესურსები ზრდა ასევე შიდა სარგებლობის გზებზე ანუ იმას არ ვაკლებთ შიდა გზებს არ ვაკლებთ იმისათვის რომ გაიზარდოს საერთაშორისო გზის მონაკვეთებზე
დამატებითი სამუშაოები, ასე რომ შიდა აგზების ტემპი რაც იყო, ეს ტემპი იქნება შენარჩუნებული ზოგიერთი მიმართულებით ახალი მონაკვეთებით დაემატება. Magnum de clienți și de resurse de finanțe, domnul Shida Gzebi, Ziri Tadaci, da resurse de finanțe, da, sunt tari, soplio, o bancă, componenti, Shida Gzebi, reabilitații, se vezi de bule, SLR pe proiectia, Romulisa se ve, Shida Gzebi, stați mai sus. Dar nu vreți să dați ca catolușul, pădăzime, dar s-a girat, am Shida Gzebi, reconstrucții. Pe organaris. Pe organari, da, ce o să მსხობრიდან. დასავლეთ საქართველოში გაცილებით უფრო რთული მდგომარეობაა და მაღალმთიან რეგიონებში. Მაგალითად, თქვათ, ზემო იმერეთი სამეგრელოს შედარებით უფრო ზემოთა ნაწილი, მაგალითად, თქვათ, დუშეთი, თიანეთი უფრო. Თიანეთი პრაქტიკულად არ არის რთული მისასვლელი პირობებია. Ზა არ არის. Ai găsit და დამთავრდება 2013-ში? Დაწყებით დავიწყებთ. Ყველა ვარიანტი ახლა პროექტირების საკითხებს უძრავთ და პროექტირება გვაჩვენებს რა რესურსები იქნება საჭირო ამისათვის. Მაგრამ აქ არის ერთი საკითხი, რომელიც პროექტთან დაკავშირებით. Ხშირ შემთხვევაში ყველა ფიქრობს ნებისმიერი გზა არის ჩვენი მოსავლელი, რაც სინამდვილეში ესე არ არის. გზები საქართველოში არის 4 კატეგორიად დაყოფილი. Პირველი კატეგორია არის საერთაშორისო მნიშვნელობის გზები, რაც თავსახალ ჩვენია. მეორე ვარაუდობთ, რომ იგი დარჩება სამინისტროს პატრონაჟის ქვეშ, არ გაიგდება? Არა, ვერ გაიგდება. მეორე არის შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზები, რომლის ნუსხაც დამტკიცებულია პრეზიდენტის ბრძანებულებით და ესეც თავსახალ ჩვენი მოსავლელია. არის შიდა მუნიციპალური გზები, რომლებიც მუნიციპალიტეტის მოსავლელია და არის საუწყებო გზები, ანუ კონკრეტულ საწარმოსთან, კონკრეტულ დაწესებულებასთან, კონკრეტულ ორგანიზაციასთან მისასვლელი გზა, რომელსაც მხოლოდ ის სარგებლობს. ესეთი გზები არის საუწყებო გზები, რომელზეც პასუხისმგებელი თვითონ ეს კონკრეტული დაწესებულება. ასეთი გზები ძალიან ხშირად გვხვდება მაგალითად ინდუსტრიულ რეგიონებში, ხო? Da, oltis maxsus rogori problemuri iqo adgilobriu gzis problema magalitsa tiaturashi romelits aisorets shaxtebisken imavali gzebi iqo da veramid veratkoda tlebis manzaze vinsi patronajis kvesh unda qopili qo esi gzebis nuskha tsotati gadasakhedia aseve aman gamakhsena da am informatsiasats getqvit periodulat rogor tsase khteba kholme gzebis nuskhis gadakhedva იმიტომ რომ სადღაც შეიძლება ახალი გზა გაიცნოს, სადღაც შეიძლება რაღაც გზა სტატუსი და დანიშნულება დაკარგოს და შესაძლებელი გახდეს და ასე შემდეგ. მაგრამ როცა საუბარია მუნიციპალური გზების მოვლაზე, მუნიციპალიტეტებს როგორც წესი შეზღუდული რესურსები აქვს და გზების დაგება საკმაოდ ძვირადღირებული სერვისია და არ შეუძლიათ რომ მოაწესოს თვითონ გზების დიდი ნაწილი. ამიტომაც ამის მოწესრიგების ერთი გზა არის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი, რომელიც ყოველწლიურად ნაწილდება თვითმართველობებზე და საშუალო ტიპის თვითმართველობას ვთქვათ 4-5 მილიონი ლარიზობ შემთხვევაში მეტით ერგება იმისათვის, რომ მოაგვაროს ისეთი პრობლემები, რასაც თავისი ბიუჯეტიდან ვერ წოდება. და მათ შორის შეუძლია ვთქვათ გზების მოწესრიგებაზე დახარჯონ ეს თანხები. Da, აღმოსავლეთის მიმართულებით სომხეთისკენ აზერბაიჯანისკენ საავტომობილო მაგისტრალის მშენებლობა როგორ განვითარდება? ამაზე გვაქვს ჩვენ მოსაზრებები და პრიორიტეტული ხდება, რა თქმა უნდა, გუშინ საქართველოში გაიმართა აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნების ტრანსპორტის მინისტრთა მინისტერიალი, სადაც ჩვენი მხრიდან ეკონომიკის მინისტრმა წარმოადგინა ინფორმაცია საგზაო პოლიტიკასთან დაკავშირებულ საკითხებზე, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტროა ჩვენთან პოლიტიკის განსაზღვრული და ჩვენთან აღმასრულებლები, სადაც საუბარი იყო ამ მიმართულებით სამი მონაკვეთის განვითარებაზე, რა თქმა უნდა, და ეს ჩდება ასევე მომდევნო წლების პრიორიტეტებში, იმიტომ რომ აღმოსავლეთის პარტნიორობაში
ჩვენთან ერთად ჩართულია სომხეთი და აზერბაიჯანი და მათთან მიმოსვლის გაუმჯობესება და ასე ვთქვათ გადაადგილების გამარტივება არის ამ აღმოსავლეთის პარტნიორობის კონტექსტში პოლიტიკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ასევე საკითხები დადგება. ოღონდ ხო 2015 წელს ჯერ არ დასულობებით ამ სამეთში ამ თვალსაზრისით არა სამეთში რასაც ჩვენ დავიწყებთ ეს არის თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალი. რომელზეც ტენდერი ახლო მომავალში გამოცხადდება. ხელ ახლა ვაცხადებთ ამ ტენდერს, წინა ხელისუფლების პირობებში იყო გამოცხადებული, მაგრამ პრობლემა შეიქმნა იქ შემსრულებელ კომპანიასთან დაკავშირებით, ამიტომ ჩვენ პროცედურები აზიის განვითარების ბანკთან ხელ ახლა გავიარეთ და ახლა მომავალში გამოცხადდება ტენდერი ამ გზაზე. რაც გულისხმობს ამ 17 კილომეტრიანი მონაკვეთის გაკეთებას. და მივასატამდე. თბილისიდან რუსთავამდე. რუსთავის შესასვლელამდე. კი, ამ ქალაქზე ეს მაგისტრალი ბუნებრივია. არ გაივლის მსმენელ შევახსენებ, რომ თავისუფალი სიტყვის სტუმარი დღეს არის რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია 288 სიჩვენის სტუდიის ნომერი. ბატონ დავით, აი გზები არის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული თემა. და 2013 წელს თუ შეიძლება გამოიკვეთოს რაიმე კიდევ ასეთი უცხოელი მნიშვნელობის რეგიონული პროექტი, რომელიც შეიძლება დღეს აი რაიონს ვენელებს გავხსნათ. კი, ეს არის სამწვლად წყალმომარაგების გაუმჯობესების ღონისძიებები საქართველოს მუნიციპალიტეტებში. გარდა თქვათ გარდა ქალაქებზე მხოლოდ არა მხოლოდ დიდი ქალაქები. გარდა გარდამავალი პროექტების, რაც მუნიციპალიტეტებში წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებას გულისხმობს, ჩვენ ევროპის საინვესტიციო ბანკთან მიღწეული შეთანხმების მიხედვით 25 საქალაქო ტიპის დასახლებას და 3 დაბას ვიღებთ, სადაც დამატებით დავიწყებთ 2013 წელს წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესების ღონისძიებებს. ეს ვერ დამთავრდება ამიტომ მომდევნო წელს გადავა ეს პროექტები ყველა ვარიანტში, მაგრამ აქტიურად დავიწყებ სამუშაოს 2013 წელს. გაკეთდა შეფასება მთლიანად ქვეყანაში არსებული მდგომარეობისა წყალმომარაგების კუთხით და შეერჩა მუნიციპალიტეტები, სადაც უნდა მოხდეს დამატებითი სამუშაოების განხორციელება ამ თვალსაზრისით. ამ დაიძრება ქუთაისში მაგალითად წყალმომარაგების პრობლემა. კი, ქუთაისი ნამდვილად ზის, აქ ისევე როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში. საუბრობთ იმ ტიპის წყალმომარაგებაზე, რაც ვიცია 24 საათიანი მომარაგება, ვიცია მაღალი ხარისხის წყალი. 17-დან 24 საათამდე არის ძირითადი გრაფიკი, რომელიც ჩვენ გვაქვს გაწერილი. 17-დან 24-მდე დიაპაზონს იმიტომ ვიღებთ, რომ პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში სრულად დატვირთვა შესაძლებელია ვერ მოხდეს, იმიტომ რომ ექსპლუატაცია ზოგიერთ შემთხვევაში ქათიშვებთან არის დაკავშირებული, მაგრამ საბოლოო სამიზნე წერტილი არის 24 საათიანი წყალმომარაგება. ამიტომ გვაქვს დიაპაზონი 17-დან 24 საათი. და ყველაზე მწვავე წერტილები სად არის დღეს საქართველოს, ეს პრობლემა აუცილებლად სასიცოცხლოდ მალია გადასაჭრელი. ბევრგან არის, ანუ ისეთი მუნიციპალიტეტებიც არის, სადაც პრაქტიკულად წყალი 3-4 საათით, 5 საათით მიეწოდება, მხოლოდ ანუ იქ სადაც ძალიან მცირე გრაფიკია დღის განმავლობაში, ან შეიძლება დღე ისე გავიდეს, რომ ვერ მოხერხდეს წყლის მიწოდება. ბევრგან არის წყლის სათავენაგებობები შესაკეთებელი, ბევრგან არის თვითონ საკაჩის სადგურები გასაკეთებელი, ბევრგან არის მიწოდების სისტემები გასაკეთებელი. ამიტომაც კეთდება დეტალური პროექტირება მუნიციპალიტეტების მიხედვით, სად რა იქნება გასაკეთებელი, რასაც თქვენ ვარაუდით, რა შეიძლება გამოიწვიოს, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი თემა მაგალითად წინა ხელისუფლებას ჰქონდა გვერდზე დათვალიერებული. ძვირი არის, მაგრამ არც დაან ისეთი ძვირი. უბრალოდ წინა ხელისუფლებას ძირითად პრიორიტეტად მაინც ჰქონდა უფრო ვიზუალურად სანახაობითი ინფრასტრუქტურის მოწესრიგების სამუშაოები, ანუ თქვათ ძველი ქალაქების რეაბილიტაცია, ბათუმის რეაბილიტაცია და ასე შემდეგ, და უფრო ყოფითი პრობლემების მოგვარება მეორე. თუმცა ვიზუალურად ესეც კარგი სანახაო იქნებოდა ხო, სარეკლამოდ რომ მაგათად ეჩვენებინათ, როგორ მოდის
ორასიათასიან ქალაქში წალუკობალა ეს რეკლამოდ ნამდვილად არ იქნებოდა ცუდი უბრალოდ სხვა ტურიზმზე ჰქონდათ ასევე აქცენტი გადატანილი და ტურისტებს უფრო მეტად სანახაობითი რაღაცეები ჭირდებოდა ეს ტურისტები ასწორებდნენ მე ამ პრობლემას უცხოების პრობლემას კი არ მინდა ეს პოლიტიკურ გადახოვას ავით გამომივიდეს მაგრამ მაინც ერთ საინტერესო ფაზს ვიტყვი არჩევნებზე ყველაზე ასე ვთქვათ დაბალი შედეგი წინა ხელისუფლება მიიღო იქ სადაც ბევრი რაღაცა გაკეთდა მაგრამ ამ ხალხმა ამ ბევრი რაღაცის გაკეთება საკუთარ თავზე ვერ იგრძნო ანუ სადაც ბევრი ფაშენებელური სასტუმროები და ინფრასტრუქტურა გაკეთდა მაგრამ ხალხმა პირდაპირი სარგებელი აქედან ვერ მიიღო იქ დაბალი მაჩვენებლები მიიღეს არჩევნებში და იქ სადაც უფრო ყოფითი პრობლემები მოგვარდა იქ შედარებით უფრო უკეთესი ხმები ჰქონდა ეს ისე უბრალოდ ინფორმაციისთვის თუმცა ამ თემას აუცილებლად განვაგრძობთ რეკლამის შემდგომ ახლა რეკლამა თავისუფალ სიტყვაში თქვენ უსმენთ გადაცემას თავისუფალი სიტყვა ზვიად კორიძის თანდათან თუ ხართ ფეისბუქის მომხმარებელი შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ გადაცემაში ებრი სისტემაში აკრიფეთ რადიო უცნობი FM 98 და დააჯირეთ Relax Like თავისუფალი სიტყვა ეთერში მუშაობს და სტუდიაშია დავით ნარმანია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი 2380-ზე ჩვენი სტუდიის ნომერი ბატონ დავით აი ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრობთ რეკლამის წინ რომელიც გამოიხატებოდა თალკეული ქალაქების გადამაზებით იქ ზოგან მშენებლობებით, ზოგან ფასადური რემონტებით, ზოგან კოსმეტიკით მხოლოდ, მაგრამ ნუ რაღაც იცვლებოდა ხომ ქალაქებში და ეს იყო ერთგვარი სავიზიტო ბარათები წინახალის უფლების. რა არის მისაღები პრაქტიკა თქვენთვის აქედან და რა არის დასაწუნებელი? რა სად შეიძლება გაგრძელდეს ასეთი ტიპის მშენებლობით სამუშაოები და სად შეიძლება თქვენ სამინისტრომ უარი თქვა ასეთ პროექტებს? ხა, პირველ რიგში ჩვენთვის ამოსავალი წერტილი არის ის, რომ გავაკეთოთ ისეთი ინფრასტრუქტურა, რაც ადამიანებს ყოფით პრობლემებს მოუგვარებს და რაც ადამიანებს გაუადვილებს ცხოვრებას. ეს იქნება წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგების სამუშაოები, ვიწყებ ნაგავსაყრელების მართვას წელს პირველად საქართველოში, იმიტომ რომ აქამდე ეს ნაგავსაყრელები გარდა თბილისისა და რუსთავისა იყო ქაოტური. გზების მოწესრიგების სამუშაოები, გარდა ამისა სოფლის პროგრამის ადმინისტრირება, სოფლის პროგრამა გრძელდება, კი, იგივე 50 მილიონი არის განსაზღვრული და დამტკიცებულია უკვე ეს პროგრამა და ამ პროგრამის წესი შევიმუშავეთ ჩვენ, რომლის მიხედვითაც პროცედურები პროგრამის განხორციელებასთან დაკავშირებით უფრო მკაფიო გახდა ვიდრე ეს იყო წინა წლებში. პირდაპირ გვიწერია მთავრობის გადაწყვეტილებაში რომ სოფლში კრებები უნდა ჩატარდეს, უნდა გაუქმდეს. არ ეწერა რომ კრებები უნდა ჩატარდეს, ოქმები უნდა შედგეს, მე თვითმართველობას ეძლეოდა რეკომენდაციები და ასე შემდეგ. აქტიურად და ხდებოდა ასე თუ არა? მონიტორინგი ავიღეთ ჩვენს თავზე რომ ასე ვთქვათ მივადევნოთ თვალყური სოფლებში კრებების ჩატარებას, რომ ეს ფიქცია და არ იქცეს. მეორე, აი რა ფორმით მივა ეს თანხა, იმიტომ რომ პრობლემა ეს იყო წინამართველობის დროს, რომ მას დაიწყო სოფლის დახმარების პროგრამა, ხო? რა ფორმით მივა ფული სოფლამდე? ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გავლით, ოღონდ ის ადგილზე ვინ ჩაიბარებს ამ ფულს? მუნიციპალიტეტები მიიღებენ მოსახლეობის რაოდენობიდან გამომდინარე დაფინანსებას. ერთი, აუცილებლად ჩატარდება ტენდერები, წინა პირობებში ეს პირდაპირი მიყიდვის ფორმით ხორციელდებოდა და ხშირ შემთხვევაში ჰქონდა ჩვენ მაგალითად თქვა ავტობუსის მოსაცდელები, რომლებიც იმაზე გაცილები ძვირი ჭდებოდა ვიდრე რეალურად საბაზრო ფასებია და ასე შემდეგ. ამიტომ ტენდერების გამოცხადება მოუწევთ მუნიციპალიტეტებს და პირობითაც თქვა 500 სოფელმა თუ აირჩია ავტობუსის მოსაცდელი, ამაზე გამოცხადდება ერთი ტენდერი,
გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია, რომელსაც გადაერიცხება ეს ახლა, მაგრამ ვალდებულება ჩავდეთ ჩვენ რომ ამ კომპანიამ უპირატესად ადგილობრივი მოსახლეობა. მაგრამ ამ საქმეს სამშენებლოს ამ. ამ ტენდერს ათხოვდეს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი? ამ ტენდერს ათხოვდეს მუნიციპალიტეტის შესაძლებლობის შესახებ კანონმდებლობის შესახებ. აა მაგრამ დაუშვათ ერთი მუნიციპალიტეტის ერთ სოფელში გადაწყვიტეს რომ გააკეთონ შეთ როგორც ხდებოდა ხოლმე ხო სარიტუალო მომსახურების ადგილი რაღაც მეორე მუნიციპალიტეტში გადაწყვეტეს მოედნის მოწყობა, საფეხბურთო მოედნის მოწყობა. ერთი იგივე კომპანია ხოლმე შეძლებს ამას? არა, ვერ შეძლებს ერთი და იგივე კომპანია, უბრალოდ ეს მუნიციპალიტეტი ელოდება სოფლებიდან ინფორმაციას. მუნიციპალიტეტი ელოდება სოფლებიდან ინფორმაციას, ანუ ყველა სოფლიდან მან ოქმები უნდა მოაგროვოს, სადაც პრიორიტეტები იქნება განსაზღვრული ოქმებში და ეს უნდა აიღოს საფუძვლად იმისათვის, რომ გამოაცხადოს ტენდერი. და რა ტიპის შეზღუდვა შეიძლება ქონდეს სოფლებს, რომ აი ეს თანხა რაზე არ შეიძლება დახარჯოს? ა ჩვენ მივეცით მათ სარეკომენდაციო სამი მიმართულება, თუმცა ეს სარეკომენდაციო ეს არის სოფლის წყლის მოწესრიგებასთან დაკავშირებული სამუშაოები, სოფლის წყლები, გზები და ეს არის ნაპირსამაგრი სამუშაოები. ეს არის სამი ყველაზე ძირითადი პრობლემა მუნიციპალიტეტებს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა არ შეუძლიათ მათ აირჩიონ. უბრალოდ ჩვენ გვწერია წესში, რომ ეს უნდა იყოს საჯარო სერვისის ერთ-ერთი ფორმა, ანუ ეს არჩევნება მეტმა თანასოფლებმა უნდა დაუჭიროს მხარი. კი, ანუ გამოიყენოს სარგებელს ამ პროექტით უნდა ნახულობდეს უმეტესობა სოფლის მოსახლეობის. და პირველი მონაცემები რაიმე გაქვთ უკვე, თუ ჯერ არ დასწრებულ ამ პროექტს? პირველი მონაცემები რაც ჩვენ გვაქვს არის მოსახლეობის რაოდენობა, რაც მუნიციპალიტეტებმა მოგვაწოდეს იმისათვის, რომ თანხების დაანგარიშება მოხდეს. გასულ კვირასთავრობის კომაზე დავიტანე მე და დავამტკიცეთ ეს წესი. ახლა უკვე გაეგზავნათ წერილები ადგილობრივ თვითმართველობებს ამ წერილს თანაა გართული ეს ახალი წესი, რაც დამტკიცდა და თანხების მოცულობა. ჩვენი ჯგუფები უკვე რეგიონებში არიან, სადაც რეგიონების მიხედვით თვითმართველობებთან ატარებენ შეხვედრებს ამ პროგრამებთან დაკავშირებით. ანუ პროცესი არის უკვე დაძრული და დამატებითი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტში შეისვალა გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე, მაინც ადგილობრივი უმრავლესობის, ადგილობრივი ხელისუფლების უმრავლესობა არის მაინც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. ეს რა ფორმით მიდის დღეს თანამშრომლობა თუნდაც ამ სოფლის პროგრამის განხორციელებისას, იმიტომ რომ მათ აქვს პრაქტიკა და იციან ის რაც უკეთებიათ? კი, მაგრამ ჩვენ უმარტავს იმ პრინციპებს და მიდგომებს, რითაც ჩვენ მუშაობთ და ეს არის გამჭვირვალობა, ეს არის კონკურენციის პრინციპი, ეს არის ის, რომ პირდაპირ აღშელება ხელშეკრულება გაუფორმდეს არც ერთ კომპანიას, თუ 5000 ლარზე მეტია შესაძლებელი სამუშაო მასზე, რომ აღსრულა ტენდერი უნდა გამოცხადდეს და ასე შემდეგ. მეორე, რადგან ჩვენ კონკრეტულად იქ ადგილობრივი პრობლემების მოგვარებაზე ვართ ორიენტირებულები, მათი მხრიდან წინააღმდეგობა არ არის იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ ისინი წინა ხელისუფლების წარმომადგენლები არიან, ჩვენ ახალი ხელისუფლების და ასე შემდეგ. ანუ მაქსიმალურად თანამშრომლობითი რეჟიმი არსებობს ამ საკითხებთან დაკავშირებით და პლუს მონიტორინგის ჯგუფები იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ყველა რეგიონში, იმისათვის რომ დავაკვირდეს პროცესების მიმდინარეობას, რომ ეს პროცესები არ გაცდეს კანონმდებლობის ჩარჩოებს და ფარგლებს. და ნახოთ, ყოველ შემთხვევაში წესი უფრო დეტალური გვაქვს შემუშავებული არამხოლოდ სოფლის პროგრამაზე. მეორე თემა გაცილებით უფრო მსხვილი, ეს არის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი. ამ ფონდის ადმინისტრაცია არის მუნიციპალური განვითარების. ეს არის მუნიციპალური განვითარების, კი, ანუ თითოეულ მუნიციპალიტეტს ჯამში 200 მილიონი ლარი განაწილდება პირველად განაწილების დროს ამ მუნიციპალიტეტებზე და მათ შეუძლიათ ასევე შეიმუშაონ თავიანთი პრიორიტეტები, შეავსონ პროგრამის ფორმები, რაც ჩვენ დავამტკიცეთ თავრობის ხმამაზე, წარმოადგინონ ჩვენთან არის კომისია რეგიონული განვითარების და სხვა სამინისტროების წარმომადგენლები შედიან, ეს კომისია განიხილავს
მერე აძლევს თავრობას რეკომენდაციას პროექტების დაფინანსებასთან. ავტორები ამ კონცეფციის არიან ადგილობრივი ხელისუფლების. საჭიროებები მოდის იქიდან, რა თქმა უნდა. ჩვენ ვახორციელებს უბრალოდ ადმინისტრირებას, რომ ასე ვთქვათ, გადაისინჯოს პროგრამა რამდენად გამართულია, ხარცაღრიცხვამი ახლოებითი შედგენილია თუ არა ნორმალურად და ასე შემდეგ. მერე თანხარო გადაერიცხებათ მუნიციპალიტეტებს პირობითად, ვთქვათ, საშუალო მუნიციპალიტეტი 4-5 მილიონ ლარს მიიღებს. მერე მათ მოუწევთ დეტალური ხარცთაღრიცხვის გაკეთება და ტენდერების გამოცხადება სამუშაოებთან დაკავშირებით. მაგალითად 2012 წლის ზაფხულში დაიწყო წინახელის უბრალოდ საკმაოდ სერიოზული შემეგა პროექტი, ეს იყო თელავის რეაბილიტაციის პროგრამა, ხო? რომელიც გაჩერდა შვალთაზე, იმიტომ რომ არჩევნებმა უწია და ხელისუფლება ახალმა ხელისუფლებამ ჯერაც იქ ბევრი არაფერი არჩევნებმაც უწია და ცოდვებმაც უწია. კონკრეტულად თელავთან დაკავშირებით ძალიან ბევრ სამუშაოებში არ არსებობდა მშენებლობის ნებართვით. და ჩვენ ახლა პრაქტიკულად ვართ გამოუვალ სიტუაციაში, როცა უნდა გავაგრძელოთ მშენებლობა და მშენებლობაზე არ არსებობს ნებართვა. ამიტომ ცალკეული ობიექტების მიხედვით სიმართლობებთან გვაქვს მოლაპარაკებები, სადაც პროექტი გადასაკეთებელია, მიმდინარეობს პროექტის გადაკეთება, მშენებლობის ნებართვის საღება, მიღება ჩაბარებები და ასე შემდეგ, რომ რაიმენაირად უკანონო მშენებლობები მოვაქციოთ კანონიერ ჩარჩოებში და მერე გავაგრძელოთ საქმიანობა. ბუნებრივია ამ პროცესს რაღაცა დრო მიაქვს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ კანონის საჭიროება, მაგრამ უმარტავთ ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ეს დაკავშირებული არის ამ ყველაფერთან და მერე აუცილებლად გაგრძელდება. გაზაფხულზე გაგრძელდება ეს სამუშები, ჩვენ მაქსიმალურად მიმდინარე პერიოდს ვიყენებთ ამ გადათელავისა. რომელი ისეთი შეჩერებული პროექტი გვაქვს? შეჩერებული თელავიც არ არის პრინციპში, უბრალოდ ცალკეული პროექტების მიხედვით მიდის გადახედვა და ზამთრის პერიოდში მაინც აქტიური სამშენებლო პერიოდი არ არის და ამ პერიოდში ვაგრძელებთ. მეორე ანალოგიური არის წყალტუბა, უბრალოდ წყალტუბა ჯერ აქტიურად დაწყებული არ ყოფილა, ამიტომ თელავის გამოცდილებამ ჩვენ გვიჩვენა, რომ წყალტუბებში ესეც პრინციპით არ უნდა ვიმუშაოთ და თავიდანვე ვიმუშაოთ ნებართვებზე, მოწესრიგებულად პროცესებზე, რომ გაზაფხულიდან იქ დავიწყოთ აქტიური სამუშაოები. იმიტომ როგორც თავის დროზე თელავი იყო აღებული პრიორიტეტად, როგორც ტურისტული და კულტურული ტერიტორია, რაც უნდა მოწესრიგებული იყო ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, მეორე პრიორიტეტი იყო კონკრეტულად იმერეთის რეგიონი და იმერეთში ძირითადად წყალტუბოვანი ვანში გარკვეული სამუშაოები დაგეგმილი. ახლა ვმუშაობ მსოფლიო ბანკთან მესამე რომელიმე პრიორიტეტული მხარის გამოვლენაზე და კრიტერიუმების საფუძველზე ასევე გამოვლინდება მომდევნო წლისთვის წელთაღმოსამზადებელი სამუშაოები იქნება და მომდევნო წლისთვის გამოვლინდება ის მხარე, სადაც ასევე შესაძლოა ესეთ კულტურულ ისტორიულ ნაწილში დავიწყოთ აქტიური სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომ ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი გახდეს ეს ტერიტორია. და იმ ტემპერმა, რომელიც ჰქონდა წინახელის უფლებას მშენებლობისა ინფრასტრუქტურული ცვლილებებისა, სწორედ ეფექტური ვან ყოფილიყო, ამ ჯერში აქცენტს აკეთებდნენ იმაზე, რომ რაღაც ცენტრალიზებული სამშენებლო კომპანიები ყოფილიყო, ცენტრალიზებული მომწოდებელი კომპანიები ყოფილიყო და პრაქტიკულად ამან ყველაფერმა შექმნა კიდევაც მონოპოლიური სივრცე. თქვენ ახლა საუბრობთ უფრო მეტად კონკურენციაზე და შეჯიბრებითობის პრინციპზე, რისთვისაც მზად, რამდენად არის ჩვენი სამშენებლო ბიზნესი, ასეთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მომუშავე ბიზნესი და თქვენი მიდგომა გარკვეულწილად შეიძლება იწვევდეს სიმპათიას, მაგრამ ეს ხო არ შეაჩერებს პროექტების ეფექტურად განხორციელებას, იმიტომ რომ არ არის მზად ამისათვის ინფრასტრუქტურა. მოდით როლში თქვათ ის, რომ არსებობდა იუსტიციის სამინისტროში ერთი სამშენებლო მონსტრი, ჩვენთან იყო ასევე სახელმწიფო სამშენებლო კომპანია, რომელიც ძალიან ბევრ პროექტს ახორციელებდა. იუსტიციის სამინისტროში კომპანია, რომელიც აშენებდა იუსტიციის სახლებს. იუსტიციის, არამხოლოდ იუსტიციის სახლებს, არამედ ბევრი სასტუმროებსაც აშენებდა და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების რეაბილიტაციით იყო დაკავებული. ჩვენთან იყო სახელმწიფო სამშენებლო კომპანია. ამიტომ ეს მიმდინარე პროექტები, რაც აქვს ჩვენ სახელმწიფო სამშენებლო კომპანიას, ეს პროექტები ნელ-ნელა
დასრულდება და ეს კომპანია აქტიურად არ იქნება ბაზარზე წარმოდგენილი, იმიტომ რომ გულავს საბაზრო ეკონომიკის პრეცედენტს. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს კომპანია გადავაკეთოთ საგზაო ტექნიკას. უბრალოდ სახელმწიფო კომპანია იქნება, რომელიც ზამთარში გზების წმენდას მოულის, მას აყავს ტრაქტორები და ტრაქტორებით მოემსახურება. ან შესაძლოა გავყიდოთ კიდევაც. Da, როგორ ფიქრობთ, აი ეს თქვენი მოწოდება კონკურენტული მუშაობისკენ და კონკურენტული სივრცის შექმნისკენ, შეიძლება დაახალისოს ძალიან ბევრი სამშობლო კომპანია, მაგრამ მათ რამდენად აქვს სამისო ტექნიკური და ძალიან ბევრი კომპანია მოდის ჩვენთან, აკეთებენ პრეზენტაციებს, გვაწვდიან თავიანთ ბუკლეტებს, აინტერესებთ ინფორმაცია დაგეგმილ ტენდერებთან დაკავშირებით და კონკურენცია უკვე ჩანს. მაგალითად თქვა, წინა წლებში საშუალო 3-4 კომპანია თუ მონაწილეობდა ტენდერებში, ჩვენ გასულ კვირას გავხსენით სატენდერო დოკუმენტებში, სადაც 22 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა. კონკურენცია უკვე რეგიონებში ნახდებოდა ეს კომპანიები, თუ ყველა დიდი თბილისში ეთავმა. ახლა შეიძლება სათავო ოფისი თბილისში ჰქონდეს, მაგრამ სამუშაოები ძირითადად მაინდრა რეგიონებშია და ტექნიკა რეგიონებში ყავთ ამ კომპანიას. ბევრი უცხოური მოდის სხვათა შორის. ამიტომ დისკრიმინაციულ რეჟიმს ჩვენ ვერ დავაწესებთ, თუ უცხოური კომპანია გამოიმარჯვებს, ის განახორციელებს ამ შემოგო სამუშაოებს, მაგრამ მოგვიგებს უკეთესი ტექნიკი და უკეთესი პირობებით მოდის, რატომ ასე უნდა გაიმარჯვოს. კი, რა თქმა უნდა, ერთადერთი ჩვენაზეც, ასე ვთქვათ, აქტიურად მუშაობთ, ეს არის ადგილობრივი კადრების დასაქმების საკითხი. ჩვენ სატენდერო პირობებში, სახელმწიფო პირობებში უბრალოდ ჩაუდებთ იმას, რომ 70% მაინც მინიმუმ ადგილობრივი. ეს მხოლოდ უცხოური კომპანიებს თუ ადგილობრივი კომპანიებს? ადგილობრივებში ისედაც ადგილობრივები არიან დასაქმებულები აბსოლუტურად. მე მაგალითად ძალიან ხშირად ვწუხდა მე მაგალითად პრობლემა, როდესაც ჩენდებოდა თეთრი წყარო ძალკა ნინოს მინდის საავტომობილო მაგისტრალი, სულიყო ეს პრობლემა, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობა ნაკლებად იყო დასაქმებული, მიუხედავად იმისა, რომ ქართული კომპანია შეერთდა. კი, იყო ეს პრობლემა, თუმცა ბოლო წლებში ესეთი რამ, რომ ქართულ კომპანიას გაემარჯვებინოს და უპირატესად ადგილობრივი მოსახელე არ ყოფილიყო დასაქმებული, ეგეთი რამ არ ხდება. სხვა პროექტებთან დაკავშირებით, ვიდრე თუ გეკითხებათ კიდე საპრეზენტაციოდ რომელიმე პროექტი საინტერესო იქნება, მაინტერესებს დღეს ყველაზე მდგომარეული თემა, ეს არის ალბათ თვითმმართველობის რეფორმირების პროცესი, რადგანაც ეს ხდება იმ პერიოდში, როდესაც ცენტრალური ხელისუფლება ერთ პარტიას აქვს, ადგილობრივი ხელისუფლება უმრავლეს შემთხვევაში მეორე თან ოპოზიციურ პარტიას, ხო? აი ასეთ დიალოგის პირობებში თუ მიდის საერთო დიალოგი, როგორ წარმოგიდგენიათ რეალური რეფორმირება თვითმმართველობის? თვითმმართველობის რეფორმა რა აუცილებელია, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ 2005 წლიდან თვითმმართველობის ევროპული ქარტიის ხელმომწერის სახელმწიფო ვართ და რატიფიცირებულია ეს ქარტია. შესაბამისად ძირითადი პრინციპები, რაც ჩვენთან დღემდე ირღვეოდა, აუცილებლად მოწესრიგებას საჭიროებს. მეორე, რეალურად გვჭირდება ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლება უფრო ახლოს იყოს ადგილობრივ მოსახლეობასთან, სუბსიდიარობის პრინციპი იყოს დაცული, რომ ადგილობრივი საჭიროებები, რაც უფრო ეფექტიანად ადგილზე შეიძლება განხორციელდეს და გადაწყდეს, იქვე წყდებოდეს და არ მოდიოდეს ცენტრალური ხელისუფლების დონეზე. ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა დაამტკიცა უკვე ბიუჯეტი 2013. 2013 წლის ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, ყველა ადგილობრივი შეიძლება განსაზღვრული და უშუალოდ ტრაფიკის ტრანსფერს მიიღებს თითოეული მუნიციპალიტეტი. ტრანსფერი ასევე განსაზღვრულია საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტით, ამაზე ფინანსთა სამინისტრო მუშაობს და ითვლის ტრანსფერის მოცულობას, ესეც განსაზღვრულია, რა თქმა უნდა, მათი ბიუჯეტებისთვის, თუმცა თვითმმართველობის ბიუჯეტების ცვლილება საჭირო გახდება დაზაფხულზე, როცა მათ დაუმტკიცდება საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი და სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მისაღები თანხების მოცულობა. ანუ ის 250 მილიონი, რაც გამოიყოფა ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, როცა ეს უკვე დამტკიცებული იქნება, რომელიც თვითმმართველობა რამდენს მიიღებს, მათ ეს უნდა ასახონ თავიანთ ბიუჯეტებში, ჯერ შემოსავლების ნაწილში უნდა ასახონ, ხოლო მეორე ხარჯების ნაწილში უნდა გაწერონ იმ პრიორიტეტების შესაბამისად, რასაც ისინი აირჩევენ და წარმოადგენენ ჩვენთან და რასაც დაამტკიცებს საქართველოს მთავრობა.
ასე რომ ეს პროცესი მიმდინარეობს და ძალიან ბევრი სიახლეები გვექნება ამ თვალსაზრისით პარალელურად ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმაზე გვიწევს მუშაობა, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობის პროგრამით, რომელიც დამტკიცდა პარლამენტის მიერ გასული წლის 25 ოქტომბერს მთავრობის შემადგენლობასთან ერთად, ძალიან კაფიოდ წერია, რომ 2014 წლის ოქტომბერში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე უნდა შეიცვალოს ქვეყანაში თვითმმართველობის სისტემა, თვითმმართველობები უნდა მეტად ახლოს იყვნენ ხალხთან, უფრო მეტად დამოუკიდებლები უნდა იყვნენ, ჰქონდეს კაფიოდ განსაზღვრული ფუნქციები და ამ ფუნქციების შესასრულებლად საჭირო რესურსები. ამიტომ ახლა 2013-ში უკვე უნდა დაიწყოს რაიმე სერიოზული სტრუქტურული თვითმმართველობის 2013-ში სტრუქტურული ცვლილება არ იქნება, იქნება მოსამზადებელი სამუშაოების სტრატეგიულ დოკუმენტს ვაკეთებთ ჩვენ პარლამენტში. კანონის მიღება. კი, სტრატეგიულ დოკუმენტს პარლამენტის თვითმმართველობის და ევროდულ საკითხთა კომიტეტებთან ერთად სამუშაო ჯგუფები გვაქვს ფორმირებული, რომლებიც დეტალურად სწავლობენ ცალკეულ მიმართულებით არსებულ მდგომარეობას, კანონმდებლობის მომზადება უნდა მოხდეს პარლამენტში, წარდგენა, განხილვები და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან აქტიური მუშაობა იქნება ამ თვალსაზრისითაც მიმდინარე წელს. და ყველაზე თვალშისაცემი ან ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება რა შეიძლება იყოს აი ამ კონცეფციაში, რომლითაც მომავალი თვითმმართველობა იქნება დღევანდელისგან რადიკალური. ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ დღეს არსებული მსხვილი თვითმმართველობების ნაცვლად პირველ დონეზე გვექნება უფრო ხალხთან ახლოს დგომი თვითმმართველობა, რომელთა მოსაზრებას თავიანთი უფლება მოსილეთ. თალკე პატარ-პატარას უფლებზე არა, მაგრამ სოფლების და დაბების გაერთიანება ყოველ შემთხვევაში იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის პირველი დონე, ისევე როგორც ქალაქები იქნებიან თვითმმართველობები. მეორე დონეზეც იქნება არა სრული თვითმმართველობა, მაგრამ გარკვეული ესეთი მეორე დონე რა იქნება? ისევ დღევანდელი და რაიონების არა, სამხარეო დონეზეა. სამხარეო დონეზეა საუბარი, რომელთაც რამდენიმე ფუნქცია ექნება, წარმომადგენლობითი ორგანო ექნება და ამ ფუნქციების შესასრულებლად საჭირო ბიუჯეტი. ბევრი რაღაცა საკითხი ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, სამსჯელოა საკამათოა და ჩვენ საჯარო განხილვებს დავიწყებთ უკვე, როგორც კი ახლა რეგიონებში გასნობით ხასიათის შეხვედრებს. როდესაც მიიღებთ აი ამ კონცეფციის პრეზენტაციებს რეგიონებში? დაახლოებით მარტის დასაწყისიდან. საზმე რომელიმე რეგიონის რომელიმე სოფელში ქონიათ უკვე საპილოტო პრეზენტაცია მაინც, რომ მოსახლეობის განწყობები გარკვეულწილად ყოფილიყო თქვენთვის ნაცნობი? ჯერჯერობით არა, იმიტომ რომ ჩვენ აქტიური მუშაობა გვიწევდა პროექტების გადმობარების პროცესზე, პარალელურ რეჟიმში სტრატეგიული მონახაზების გაკეთება გვიწევდა, პლუს მიმდინარე საქმიანობები ამ სოფლის პროგრამაზე და რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონზე. ახლა რადგან უკვე ეს ყველაფერი მივიყვანეთ გარკვეულ კონდიციამდე, ჩვენი გრაფიკის მიხედვით გვაქვს მარტის დასაწყისიდან დაგეგმილი ესეთი გასვლითი შეხვედრები, მათ შორის სოფლების დონეზეც გვექნება შეხვედრები იმისათვის, რომ გავაცნოთ ხალხს ეს მოსაზრებები, მივიღოთ იმათგანაც გარკვეული მოსაზრებები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში არ მგონია სოფლის მოსახლეობას წინააღმდეგობა ჰქონდეს იმასთან დაკავშირებით, რომ მას უფრო ახლოს ეყოლება მისი ხელისუფალი და არ მოუწევს ეგრეთ წოდებულ რაიონის ცენტრში ჩასვლა, იმიტომ რომ იქ უფრო ცვირიჯდება მათი მხრიდან ჩასვლა. საჯარო სერვისები სწორედ აი ამ პირველი დონის ექნება, კი, თავისი მინიმალური და ესეთი პირველადი ყოფითი პრობლემების მოგვარების სერვისები, რა თქმა უნდა, ამაზე მუშაობს. არჩევით იქნება პირველი და მეორე დონეს თვითმმართველობის. პირველი დონე იქნება არჩევითი, მეორე საგულა იყოს პირველი დონის წარმომადგენლებით ფორმირებული ამ არჩევის წელზე დამატებით, რა თქმა უნდა, სამუშაო ჯგუფი მუშაობს და ყველაზე სერიოზულ რისკს ამ უფრო მეტად ხიფათს მისგან ელოდებით აი ამ კონცეფციის განხილვისას მოსახლეობისგან თუ თქვენი პოლიტიკური ოპონენტებისგან? როლში ოპონენტებისგან, იმიტომ რომ მათ გონიათ, რომ დღეს არსებული სისტემა, რომელიც მათ გააკეთეს და დიდწილად ერთპარტიულ ვერტიკალზეა აგებული, არის ყველაზე იდეალური, თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, თვითმმართველობები დამოუკიდებელი უწყვეტებიან და იყვნენ და მათი დამოუკიდებლობა უნდა იყოს გარანტირებული იმით, რომ
იქ არჩევითობის პრინციპი უნდა იყოს, მას კაფე უფლებამოსილებები უნდა ჰქონდეთ, კანონით ამ უფლებამოსილებების განსახორციელებას საჭირო რესურსები უნდა ჰქონდეთ, თუმცა ისე როგორც ეს ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში ადმინისტრაციული ზედამხედველობის უფლებამოსილება უნდა ჰქონდეს მხოლოდ ამ მხოლოდ ცენტრალურ ხელისუფლებას, ანუ ეს უნდა იყოს მხოლოდ ზედამხედველობა და არც ერთ შემთხვევაში კონტროლი ან ასე ვთქვათ დამოკიდებულებაში ყოფნა ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის. და თქვენ ვარაუდოთ, ბალნ დავით 2014 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, სწორედ უკვე ამ ახალი სისტემით დაიწყო. ესეა დაგეგმილი და პროგრამაში ესე წერია ახალი ხელისუფლების და თუმცა 2014 არჩევნების ჩატარებით ვერ დამთავრდება რეფორმა, ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი და მე თალკეული უფლებამოსილებების გადაცემა და ასე შემდეგ მერე უნდა მოხდეს, ამიტომ ეს არჩევნებამდე იქნება პირველი პერიოდი, ხოლო არჩევნების მერე იქნება ასევე მეორე პერიოდი და მეორე ეტაპი, როცა ეს რეფორმები უნდა გაგრძელდეს. დიდი მადლობა. დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია იყო თავისუფალ ეთერში სტუმარი. მე ჟურნალისტი ზვიად კოლეზე დღეს გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. თქვენ უსმენთ გადაცემას თავისუფალ ეთერში ზვიად კოლეზესთან. გადაცემა ეთერშია ყოველ სამშაბათ დღეს 13 საათზე. გადაცემა დაფინანსებულია დიე საზოგადოების ინსტიტუტის მიერ. გადაცემის აუდიო ვერსია შეგიძლიათ მოისმინოთ რადიო უცნობის ვებგვერდზე. უცნობია.gr.